შენ არ ხარ შენი ფიქრები, შენ არ ხარ შენი შიშები, შენ არ ხარ შენი განცდები, შენ არ ხარ შენი სტატუსი. ოდესმე თუ გიფიქრია, ცხოვრების მანძილზე იცვლება ჩვენი სხეული, პრინციპები, ხედვა, წარმოდგენა საკუთარ თავზე, სტატუსი, როლი სოციუმში, მაგრამ უცვლელი რჩება ერთადერთი რამ, მეს შეგრძნება. ვინ არის ეს მე? ის, ვინც ქმნის საკუთარ რეალობას. ამ ვიდეოს თუ უყურებ, დღეს გაქვს შესაძლებლობა შენს ცხოვრებას სხვა თვალით შეხედო. ისე, როგორც არასდროს. ხშირად გჩვევია საკუთარ პრობლემებში სხვისი დადანაშაულება. ნებისმიერ წარუმატებლობას ბედისწერას ვარქმევთ. და სწორედ ეს ის მახეა, ტვინის ილუზია, რომელსაც მსხვერპლის პოზიციაში გადავყავართ და ჩვენი ცხოვრება წრეზე სირბილს ემსგავსება. შედეგად ვშორდებით საწყის მეს, ვისაც სასურველი რეალობის შექმნა შეუძლია. რას იტყვი იმაზე, თუ ყველაფრის მიზეზი და გამოსავალიც შენ ხარ? არა მოტივაცია, არამედ ჭეშმარიტება, შეხსენება იმისა, თუ ვინ ხარ. ამის გაცნობიერება ნებისმიერი ჩიხიდან გამოგიყვანს, ან მეტად დაგრთკუნავს. არჩევანი შენზეა. ყოველ დღე იყურები სარკეში, მაგრამ რამდენად აცნობიერებ იმას, რასაც ხედავ. ყველა და ყველაფერი შენი ტვინის პროგრამების, შეგრძნებების, ფიქრების, სტერეოტიპების, რწმუნებულებების ანარეკლია. არა, ეს არ ნიშნავს თუ კარგამინწი იფიქრე წვიმის გაქრობას შეძლებ. სამყარო არ გირეკლავს კონკრეტულ სურვილებს. საკითხი უფრო სიღრმისეულ ანალიზს მოითხოვს. თუ მზად ხარ, აიღო პასუხისმგებლობა საკუთარ ცხოვრებაზე. გაარღვიო შენში არსებული შაბლონური კონცეფციები, რომლებიც ჩარჩოში გაქცევენ და უსუსურ პოზიციაში გამყოფებენ. თუ მზად ხარ შეცვალო შენი რეალობა და გააცნობიერო ვინ ხარ სინამდვილეში. მასტერკლასი საკუთარი ცხოვრების არქიტექტორი შენთვისაა. ცვლილებები შენიდან იწყება.